სახლისკენ საქართველოს რადიოს ეთერში FM 102.4 Сагамос стумари. დიდი გერმანელი პიანისტის და კომპოზიტორის შუმანის კრეისლერიან მოვისმინეთ ჩვენ ახლა. მოვისმინეთ გიორგი ლაცოს შესრულებით, ფსევდონიმით ვიტყვი, გიორგი ლაცაბიძე, ვირტუოზი პიანისტი და კომპოზიტორი ასევე, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია FM 104-ზე. და რომელიც ავსტრიაში მოღვაწეობს, რამდენადაც მეში კი ვენაში. გამარჯობა გიორგი. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზავნით ჩვენთან სტუმრად. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ეხა გამახსენდა მიხელ თუმანიშვილი თან ვიყავი ლექციაზე ერთხელ და ესეთი რამე თქვა, რომ აი იცი რა არის მთავარიო, შოპენს რო უკრავ, შენ რო შეიგრძნო, მაყურებელმა რო შეიგრძნოს, მსმენელმა შეიგრძნოს, მაგრამ ყველაზე მთავარია რომ იფიქრო, რომ იმას ესმისო კომპოზიტორსო, შენ როგორ უკრავო, თქვენ თუ ქონიათ ესეთი თუ გიფიქრიათ ზოგადად, ოდესმე თუ გიფიქრიათ მაგაზე, რომ აი ეხა შუმანს ესმის, მე როგორ ვუკრავ. ეს იცით რა არის, ეს ცოტა აბსტრაქტულში არის უფრო ნათქვა, მაგრამ მე მესმის რა უნდა და მის მას გამოეხატა მამეთი, როცა თქვა საერთოდ ყველა ნებისმიერ კომპოზიტორს, როცა ასრულებ, უნდა იყო რა თქმა უნდა იმ მანუსკრიპტთან ახლოს და იმ ბექგრაუნდს, ასე ვთქვათ, რაც არის ნააზრები და გააზრებული კომპოზიტორის მიერ. მე არ მიყვარს მაგალითად ეხა შესრულებები, როდესაც ადამიანის მე არის პირველ პლანზე წამოწეული და იგნორირებული რჩება კომპოზიტორის მე. ხო, ცოტა ხომ ეს ვიცი, ანუ აქ უყურთ არა, ეს უკვე უკვე იმდენად 70%-ზე მეტია ვიტყოდი ესე, იმიტომ რომ აქ პირველი ჩვენ რასაც ვასრულებთ, ეს არის ის კომპოზიტორი, ის კომპოზიტორი, რომელსაც ის მუსიკა დაწერა და ეს გვინდა ჩვენ გავუზეროთ ხალხს. მაშინ ისე აზრი ეკარგება ნოსესია, ხო? მაშინ ჩვენ ვაკეთებთ ან ჩვენ ინტერპრეტაციას ვაკეთებთ. ინტერპრეტაცია უნდა იყოს, მაგრამ არ უნდა იყოს ჩვენი მე პირველ პლანზე და მეორე უკვე კომპოზიტორი. ფიქრობ ეს აბსოლუტურად
აი ამაში ეშლება ბევრი რამ თუმცა შეიძლება მოყვარული მსმენელისთვის საინტერესო იყოს თუ მე ვარ ძალიან დიდი მოყვარული და მყავს რამდენიმე საყვარელი შემსრულებელი თქვათ გიორგი კიდე სხვა და სხვა და მე ველოდები ხოლმე უფრო აბა ის თავის ვერსიას როგორ დაუკრავს და შეიძლება მისაღები იყოს მსმენელისთვის უფრო ეს კი ბატონო თქვენი ინტერპრეტაციაზე ლაპარაკო ამითიც განსხვავდება ზუსტად მუსიკოსი რითი განსხვავდება მე თქვენგან თქვენ იმისგან აი ზუსტად ყველა ჩვენ მუსიკოსები ვასრულებთ სხვანაირად სხვა ინტერპრეტაცია სხვადასხვა ინტერპრეტაცია მაგრამ მე აქ ინტერპრეტაციაზე არ მაქვს ლაპარაკი მე მაქვს ლაპარაკი იდენტურ აი იმ ნაშრომზე რომელიც კომპოზიტორმა დაგვიტოვა რომ ჯერ პირველად ის აბსოლუტურად სრულფასოვნად წავიკითხოთ და მივაწოდოთ სმენელს და ინტერპრეტაცია რა თქმა უნდა იქნება ყველასი ვარირებული და ეს ჩოვლებრივი მომენტია ეს ბუნებრივი აჰა როგორ აღმოჩნდით ვენაში კარგი კითხვა. მე ნასწავლი მაქვს აქ, მე გერმანიაში ვისწავლე, მე ზალცბურგში ვისწავლე მოცარტეულში, მე ლოს-ანჟელესში ჩემი დოქტორატურა მაქვს გაკეთებული, იქ 8 წელი ვიცხოვრა. და მე ვენამ დამპატიჟე პროფესორაზე, კონსერვატორიის ფაკულტეტზე და 2013 წლიდან ვარ იქ. აი ეს ყოველ ასე თქვათ. აი წყო დიდი ხანია, მაგრამ ვენაში ვარ 6 წელია, სხვათა შორის ისე გავიდა ეს 6 წელი, რომ უკვე კონი ეს კუში ტელევიზი ხო. ქონათ ის მომენტი, მაინც კი კარგია ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც მიჭირს ამდენი შორს ყოფნა. არანაირად. როგორ გეკატრებათ? რა მიჭირს? რატომ მიჭirdes? როგორ შეიძლება უჭirdes ადამიანს ის, როდესაც არის ადამიანი აბსოლუტურად მუსიკაში მოქცეული, ყოველი 4 კუთხით? და თუ გინდა 8 კუთხით და 12. Ну, საყვალის საქმის კეთება ყველგან ყოველას კომფორტულია. და უზიარებს ხალხს და მithumetes იმდენი მუსიკოსი ჩამოდის, იმდენი კონცერტი იმართება და როდესაც ვაკუუმში ხარ და არ ხდება, მაშინ გაგიჭirdება რა თქმა უნდა. თავის თავად ხარდია კი. აიქ რაღაც ბიოგრაფიული დეტალები წავიკითხე და ისეთ რაღაცებს წერია ხოლმე, მე უკვე როცა ცნობილი გახდება ადამიანი, აღარ იჯერებ ხოლმე და გონია რომ რაღაცა ლეგენდებია და ეხლა რაღაც გადაჭარბებულია და თავი აქ 3 წლის ასაკში ნიჭის გამოვლენის შესახებ 5 წლისა თხსავდა ფორტეპიანო მინიატურებს უბრალოდ. და მოცარტი როცა მე ხა მე არ ვადარებ ჩემთვის, მაგრამ მოცარტი როცა 6 წლის ასაკში კონცერტებს წერდა ორკესტრისთვის, მაგით ხო და მოცარტს ვერ კითხავდა, არ ვიცი ის მართალია თუ რა თქვენ შემიძლია კითხოთ. მაგრამ ნიჭის გამოჟღავნება მე მგონი ნებისმიერ ადამიანს 3 წლის ასაკში ეს ჩვეულებრივი ფენომენია. შეუძლია რაღაცა ალბათ რაღაცა ნიშნები არის, რაც ხატავს ადამიანის ნიჩს. ეხლა რა თქმა უნდა, ის არ არის ჩამოყალიბებული ჯერ, მაგრამ არის რაღაც გარკვეული რიტმი, თქვა შეიძლება ადამიანში შეინიშნო. და მე როცა 20 ადამიანი უკვე 4-5 6 წლის ხდება, იწყებს უკვე ნელა კიდევაც რაღაც დაკვრას, ანუ გამეორებას, ინსტინქტები თავისას იძახის, რეფლექსი თავისას იძახის ადამიანს და მე უკვე იწყებს ის. მე პატარა როცა ვიყავი, რამოდენიმე მელოდიები უკვე მე თვითონ დავიწყე, მე არ წერდი, რა თქმა უნდა, არის ხო ის, რომ მე შემეძლო ნოტებზე წერა, მაგრამ მე თვითონ შეიძლება 12-16 ტაქტს მელოდიებს უკრავდი და ასე ვთქვათ უხმატყილებდი მარცხენა ხელთან. აი ესეთი ჰარმონიული სინთეზი ხდებოდა და ეხა ეს რაღაც ალბათ რაღაცა ნიშანი და მიმოსავლელი იყო იმისი, რომ მე უნდა წასულიყავი მე მუსიკალურ სკოლაში და მეულო ხო? ნებისმიერ სხვა სფეროში შემიძლია თქვა, სპორტსმენსაც ასევე ალბათ ამასახში რაღაცა გამოვლენებები აქვს, ხო? და არა მარტო სპორტსმენს, ეს მუსიკოსს და აი ალბათ ესე, არ ვიცი. პირველი გამარჯვება, რასაც ქვია, 10 წლის ასაკში გქონიათ, ხო? თქვენ თუ თulit ასე თორემ. ხო, არ ვიცი, ცით ეს ალბათ გამარჯვებაც იყო, ხო, იმიტომ რომ მე პატარა ვიყავი, როდესაც კონკურსი მოვიგე ესა ქალაქო და დაუკარი მე სიმფონიებთან ერთად კი. ალბათ არის გამარჯვება. ну грик за бетховенс რო ასრულებ 10 წლის ასაკში ну эмоციის დონეზე როგორ გახსოვთ ხო იცით ძალიან კარგად მახსოვს იმიტომ რომ ისე მომწონდა მე ამ გრიგის კონცერტის შესრულება მე რო ვიყავი მუსიკალურ ცენტრში და მაშინ ასრულებდი ორკესტრთან ერთად მე ის დღე ის ემოცია მახსოვს დღეს აი აბსოლუტურად ყველაფერი მახსოვს მახსოვს ის ხალხი რომელიც იქ დატრიალებდა მახსოვს კონცერტის მერე როცა მიახლოვდნენ მეუბნებოდნენ ну და მახსოვს ის შეგრძნება როდესაც მე უკრავდი მახსოვს ის ტაქტები, როდესაც მე ნელნაწილს უკრავდი და აი თემას უკრავდი თავად თემას. საოცარი განცდა იყო. რა თქმა უნდა, ამას აქში და არ ვიცი ხა აი მართლა ხანდახან ხა ეს როდის იყო 10 წლის ვიყავ, მე ხა რამდენი წლის ვარ, შოუყურებს ჩემთვის. ის დღე გახსოვს გუშინდელივით, საოცარი განცდა არის. ანუ გამახსოვდება. აი ეხა ბოლო წლების განმავლობაში უფრო როგორ არის გადანაწილებული თქვენი გრაფიკი, ასე ვთქვათ, უფრო ყველაბოთ ნაწილი კონცერტებისთვის, ნაწილი რა ვიცი, ისე
საკუთარი თავის განვითარებისთვის, სხვისთვის სწავლებისთვის. ხო, ნუ პედაგოგიურ მუშაობას მე ვეწევი, როგორც თქვენ სწორედ აღნიშნეთ, მიწევს მასტერკურსების მიცემა, ხანდახან დავდივარ სხვადასხვა ქვეყანაში, ხანდახან არა მეტად, უფრო ეხა უფრო მიწევს ავსტრიაში, იმდენად ნაკლებად თუ რამდენადაც დავდივარ უფრო მეტი სხვაგან, ჟურიში მიწევს ყოფნა კონკურსებზე, მასტერკურსების მიცემა, ეს არის პედაგოგიკა უფრო, ხო? ნუ კონცერტებიც თავისთავად ხადია, სხვადასხვა ქვეყნებში დადიხარ, უკრავ სიმფონიურებთან, სოლოებთან, კამერული ორკესტრები, ჩვეულებრივი ასე ვთქვათ, მომენტია მუსიკოსისთვის. მე არა ვარ, ვთქვათ, შეიძლება იმდენი არა მაქვს, რომ შეიძლება ვთქვა, რომ თქვა და ეხა 120 კონცერტი მქონდეს წელიწადში, ხო? იმიტომ რომ 120 წელიწადში 120 კონცერტი როცა გაქვს, თქვენ წარმოიდგინეთ, მეორე, მესამე დღე ყოველი ხარტში თვითმფრინავში. ეს ძალიან სერიოზული დატვირთვა. Ну, დაივიწყეთ რომ თქვენ პირადი ცხოვრება არა გაქვთ, ეხა მე სამი შვილი მყავს საერთოდ. ჩემი ორი ცოლისგან ორი შვილი მყავს, ისინი სახლში არიან, ძნელია რა თქმა უნდა, ესეც იმიტომ რომ შვილები სახლში არიან, იქიცოს მეცადინება, იქ მოსწავლეები გაწუხებს. აქ და რაღაცნაირად უნდა შეუხმატკივლო ყველაფერს, რომ არავინ არ დარჩეს უკმაყოფილო. ხო და ნუ ძნელია. საერთოდ მუსიკოსებს ისე თამამად შეიძლება ითქვას, რომ კონცერტის გამართვა, შესრულება, ასე ვთქვა, და თქვენი დაკვრის მსმენელისთვის გადაცემა ყველაზე სასურველი საქმიანობაა? აბსოლუტურად შეიძლება თამამად ითქვას, იმიტომ რომ ეს ძალიან მიყვარს მე. მე ძალიან მიყვარს და ბედნიერი ვარ იმითი, რომ ეს სფერო და ეს საქმე მიყვარს. წარმოიდგინეთ, რა კარგია, როდესაც იმ საქმეს აკეთებს, რაშიც აბსოლუტურად იღებთ თქვენ. თქვენ აძლევთ, რა თქმა უნდა, მაგრამ იღებთ კიდევაც იმუხტებით, ხო? ეხლა თქვენ მე რომ კონცერტზე უკრავ, მე ხო ხალხს უზიარებ ის, რაც მე შემიძლია, მაგრამ მე ასევე ვიმუხტები. იცით რომ ეს უდიდესი ბედნიერება არის. და ჯერჯერობით მე კიდე ვისურვებდი, რომ იმდენად აქტიური, რამდენად ეხლა ვარ, კიდე ორ მაგადა სამაგად მეტად ვიყო. ხა შეიძლება როდესღაც მოვიდეს რაღაც ეტაპი ცხოვრებაში, როცა უკვე იყო, აი დავიღალე. მორჩა, ხა პედაგოგიკას მე ვხედავდა და ვიამაყებს სულ სიგაზე. ან არა მარტო პედაგოგიკას, უბრალოდ იტყვით, რომ აი იცით რა არის, ამდენი კონცერტი აღარ მინდა. ჩემთვის დაუკრა სახლში. ჩემთვის დაუკრა სახლში, ან იყოს რაღაც, ნუ 20 კონცერტი წელიწადში, სამარისია, ხო. მაგრამ ჯერ ალბათ ხა ისეთი ფაზა არის ჩემი, ის რომ ჯერჯობით მე ამის მსგავსად ვარ. რამდენი წელი აქვს ვენაში ხართ? 6 წელი. 6 წელი. ვენა პრინციპში თვლიან კლასიკური მუსიკის დედაქალაქად, ხომ ასე? დღესაც შეგვიძლია ჩავთვალოთ თუ შეიცვალა ეხლა მდგომარეობა. ტრადიციულად დიახს მართალი ზანდებით თვლიან და ითვლება ალბათ მაინც ეს Capital City რო ითვლიან, მაგრამ ინტერესი, ყურადღება, დამოკიდებულება არის კიდევ ისეთი? აბსოლუტურად. როგორც გეთახმებით. თუმცა ერთი არის, თუმცა. დონე მაგალითად თქო რომ ჩამოხვიდეთ როგორც ტურისტი და წახვიდეთ ორკესტრების მოსასმენად. მე აღარ ვიძახე, მე არ ვიძახე ვინა სიმფონიკა, არ ვიძახე ფილარმონიკა, ხო, მაგრამ აი სხვა ორკესტრები რომ მოისმინოთ, იქ უკვე თქვენ ნახავთ სერიოზულად დაეცა დონე შემსრულებლების ორკესტრში. ეს გამოიხატება იმით, რომ ძალიან ბევრი მუსიკოსი ჩამოდის ვენაში, ძალიან ბევრს სურს კარიერის გაკეთება, ხო, ბევრს უწევს დაკვრა ბევრი და მეცით ზოგს მეტი სჭირდება სახსრები, ხო, მატერიალად. ამიტომ უწევთ და ძალიან ბევრი რომ არის ხალხი უკვე იყალიბდება ძალიან ბევრი ორკესტრი და არ არის არა აუცილებელი რომ თქვა რომ ეს კი მაიდამაიც ყველა მაღალ დონეზე ვერ იქნება. დონე არის ძალიან მაღალი. თუმცა ანუ ვენაში დაბადებული და გაზრდილი ადამიანი ფიქს იმაზე არ დაიწყებს, აბა რომელ ქალაქში გავიქცე რომ ამ პროფესიაში უფრო მეტს მივაღწიო, ასე ისეც ვერ იტყვი ალბათ. ა თქვენ რას გულის ხო? ანუ მუსიკალური კარიერა თბილისში თუ ცხოვრობდა კარიერას ვაგდო ფიქრობ ვენაში წავიდე თქვა, ვენაში მყოფი ადამიანი არ დაიწყებს ფიქს რომ სადმე სხვაგან წავიდეს მე ნიუ-იორკში მაგალითად. შეიძლება რატომაც არა. არის ეხა მე მყავს რამოდენიმე მეგობარი რომელიც პიცბურგში, ნიუ-იორკში, ფილადელფიის ორკესტრს უსმენენ, სიამოვნებით ჩადიან სხვა ქვეყანებში, ბერლინის, ხო, ბერლინის ფილმა. ესე მაგრამ ნუ ეხა ისინი რა თქმა უნდა იმითი არიან აქვთ იქ მართლა ეს განძი რომ ვენის ფილარმონია უკრავს საუკეთესოდ და მართლა არის ისეთ ყოველ დღე შეიძლება 5-6 კონცერტი ქონდეთ, ესე და თქვენ არჩევანი გაქვთ ძალიან დიდი, არცით რომელზე წახვიდეთ, რომ ოპერა თავისას იძახის, ფილარმონია თავისას იძახის, მუსიკ ჰაუზი თავისას იძახის, აქ მუსიკ ფერაინი თავისას და ნუ ბევრი არჩევანი არის და ამით ცალვად არის ვენა ჯერ იმ პოდიუმზე, ეს ტრადიციულადაც რჩება ჯერ კიდევ რომ ახალი მაინც ეს არის capital of classical music, ხო, ეს არის თავისთავად ცხადია რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი სხვა ფაქტორია, რაც ჯერ წაი ჯოჭმანებს ის რომ აი მაგი
მაგრამ ეს აიხსნება თავის თავადაც კი. თქვენ 10 წლის ასაკში გამარჯვებაზე რაღაც ცოტათი გააპროტესტე და თქვენი თქვენი პირველი გამარჯვება როდის იყო როგორც მუსიკოსის? აჰა. აი 10 წლის ემოციურ დონეზე გაიხსენეთ, მაგრამ ესეთი რამდენიმე ემოციური წერტილის ჩება ხოლმე პრინციპში ხო, როცა უკვე ძალიან არის ესეთი ბევრი მომენტი ჩემს ცხოვრებაში. ეხა ვიცით ეს არაუცლებლად მაინდამაც რო ყველაფერი საქართველოსთან იყოს დაკავშირებული სხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ მე მომიწია ცხოვრება სხვა ქვეყნებში. ეხა მე ჰანოვერში ვისწავლე, მოცარტეუმში ვისწავლე და ლოს-ანჟელესში ძალიან ბევრი ეგეთი მომენტია, იმიტომ რომ იქ მე ძალიან ბევრი CD ჩავწერე, მომიწია ძალიან ბევრი მუსიკოსთან ურთიერთობა, საუცხო დონე იყო, უკარი ძალიან ბევრი კვარტეტებს და კვინტეტებს, იმიტომ რომ ეს ისეთი საინტერესო სფეროა, იცით აქ როცა უღრმავდები ამ სფეროს, იმიტომ რომ იმდენი ლიტერატურა იმდენად დიდი არის, რომ გინდა უფრო მეტი და მეტი. და ამით ვიყავი რას ბალვან რო იყვი ხო, მაგრამ რა თქმა უნდა სოლოებიც, მაგრამ ნუ ესეთი მომენტები ძალიან ბევრი არის. ახლა მე არ ვიცი რომელი ერთი გამოყო აქ საქართველოსში, როცა ვიცხოვრობდი და კონსტიტუციაში ვწავლობდი, მაშინაც იყო ესეთი მომენტები. ახლა მე მაგალითად მიკროს 24 ეტიუდი შოპენის ხო მახსოვს, როცა დარბაზი იყო აბსოლუტურად ტევა არ იყო ხალხის. რა ხო ის მესამე კონცერტზეც ამ ჯემაშინ მე ჯანო კახიძის სოლისტი ვიყავი ფილარმონიაში ხო, ეს იგი ეს წლები არის როდის ეს 2000-2001, როდესაც ბატონი ჯანი გარდაიცვალა და ჩემთვის ეს მაგალითად ძალიან დიდი დარტყმა. ეს წელი იყო როდესაც მე წავედი მე საქართველოს, იმიტომ რომ მე მაშინ სოლისტად ვითვლებოდი ფილარმონიის, როცა მე ჯანსუხთან მქონდა ურთიერთობა, მაგრამ მე ეს ტრაგიკული მომენტი იყო ალბათ ჩემთვისაც გადამწყვეტი იმის რომ ალბათ უნდა წავსულიყავი. ისე რომ არის მომენტები, როცა შეიძლება გაიხსენო არამარტო იმიტომ რომ აი საოცხოთ ასე აღზევებით და ძალიან დიდი წარმატება, არამედ კიდევ რაღაც გარკვეულ სხვადასხვა ემოციურ მომენტებთან არის დაკავშირებული და არაუცილებლად პოზიტიური. კონცერტის წინ იწყება რამდენიმე წუთში უნდა გახვიდეთ და ბუნებრივია ნერვიულობს სხვა ადამიანი. რაღაც დოზით გააჩნია, მაგრამ აი ეს დოზა რის მიხედვით იზომება? რას ასრულებ, როგორ დარბაზში ხარ, რამდენი მსმენელის წინაშე, რომელ ქალაქში თუ ყველაზე მეტად რა მოქმედებს? ვერ ვიტყვით, რომ ერთნაირად ნერვიულობთ ყოველი კონცერტის წინ, ხო? ყოველ სცენაზე გასვლის წინ ერთნაირად არ ნერვიულობთ, მეტ ნაკლებად ნერვიულობთ. აი მეტობას რა განაპირობებს ყველაზე მეტად? არ ვიცი, იცით, სოციალური არის მომენტი, როდესაც ძალიან შეიძლება ძალიან დიდი დარბაზი არ იყოს, უფრო პატარა დარბაზი იყოს, უფრო ინტიმური იყოს სიტუაცია. იქ უფრო მეტი ნერვულობა მოუწიოს ადამიანს. ეს აი ვერ განსაზღვრავ, ეს ალბათ გემართება, იმიტომ რომ მაგას შენ ვერ გაუწევ კონტროლს. ეხლა რა თქმა უნდა, ყველა ხელოვანი უწევს თავის თავს კონტროლს, იმიტომ რომ კონტროლი თუ არ გაუწიე და თუ არ ინერვიულე, ესეთი შესაძლებლობა არ აღსარჩევა. იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ფენომენი, რომ ადამიანს გამოეყოფა ადრენალინი. თავის თავს ვერ უწევ. მაგრამ როგორ გააკონტროლებ იმ გააკონტროლებ იმას, მაგაშია საქმე. ეხლა როდესაც არის დიდი აუდიტორია და დამიკრავს ძალიან დიდ აუდიტორიებში, მაგრამ 2013-ში ადამიანებსაც ზის, ხო? ჩინეთში და აიმაში იქ უყვართ ძალიან დიდი დარბაზები. სხვათა შორის აი ეს მომენტი არის. იქ აი ესეთი არ ხონია რომ ვიტყოდი მე იქ რომ ძალიან ნერვიულობდი. იმიტომ კი არა რომ ვთქვა აზია და რაღაცა. არა, აი ძალიან ბევრი ხალხი როცა არის, ალბათ არ ვიცი შეიძლება ხო ხსნები არის. თუმცა იცით რა არის მომენტია როგორი? როდესაც უკრავ, ჩემთვის ჩემი პირველი მიზანი რა არის, რომ ყველა ადამიანთან მივახციო. მე როცა უკრავ, მე ყველა ადამიანისთვის ვარ. ანუ არ არსებობს ადამიანი, ყოველ შემთხვევაში მე ესეთი გეგმა მაქვს. კი ბატონო. რომ მე ყველა ადამიანს თან ადამიანთან მივიდე. და თუ დიდია დარბაზი, ეს არ უნდა იყოს ბარიკადა იმისთვის, რომ თქვა თქვენ თქვა იქ სადღაც ვიღაცა რომელიღაც 158 რიგში ზის, ვერ მიხვიდეთ, არა. ჯერ იმიტომ რომ თუ აკუსტიკურად კარგი არის და ამართლებს დამაზი, დარბაზი ისედაც მია. მაგრამ ალბათ პატარა დარბაზებს უფრო სხვა ფენომენი აქვთ, იცით? აქ აი ზუსტად ის არის, რომ უფრო ახლოს რო არიან თქვენთან. ქალებში გიყურებს ლამაზი. შეიძლება. ესეც არის ესეთი სკიმ, თუმცა ძალიან ძალიან მიყვარს. აი მაგალითად რიხტერი უკრავდა ყოველთვის ძალიან პატარა, უფრო ყოველთვის, მაგრამ უფრო მეტად უყვარდა პატარა დარბაზები და პატარა ქალაქები. სათესლო რიხტერი ერთი ცნობილი პიანისტი, ხო? და უყვარდა ესეთი, ეს არის ესეთი, მაგალითად მიკელანჯელი ასევე ძალიან საოცარი პიანისტი იტალიელი, ხო? ახლა არიან, აი მაგალითად სოფრონიცკი. სოფრონიცკი საერთოდ წიხლით აგდებდნენ, ესეთი ერთ-ერთი ასევე რუსი პიანისტი, რომელიც არის
საოცარი დიდი ტალანტი ჩემთვის, მაგალითად და მისი დაკვრა, მისი ინტერპრეტაცია, როგორც ასევე დინული პატი, და ეს ძალიან არაცნობილი პიანისტია აქ, უფრო მეტად კიდე საქართველოში, ნათქვამ ხა დიდ მადლობა მიციეს ეს, ხო? და ეს როგორ პლედაზე ვიძახიცით, აი ისეთი პიანისტები არიან, რომ აი მართლა ის საოცარი ნუტრინია დუშარო ეთქვა, აი შინაგანი სამყარო, ხო? და ეს ძალიან ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს მინდა აღვნიშნო ის, რომ ძალიან ბევრი პიანისტი გადაიქცა პროდუქტად ფულის კეთების. ძალიან ბუნებრივი პროცესი არის, შეიძლება არასასიამოვნო, მაგრამ პროდიუსინგის ხელში ეს ყველაფერი კონცერტების დაგეგმვასთან ერთად, როდესაც აგენტი და პროდიუსერი მუშაობს, ეს ხდება. სამწუხაროა ალბათ, თუ საბედნიერო არ ვიცი, პროდუქტად გადაქცევა შეიძლება კარგადაც მოხდეს, არ არის აუცილებელი რომ ეს ნეგატიური მოვლენა იყოს. ხო, მაგრამ იცით რა არის, ყოველთვის იყო პიანისტი პროდუქტი რაღაცის და არა მარტო პიანისტი, მაგრამ დღეს ძალიან ცუდ რაკურში არის ეს წარმოდგენილი და მაგი მინდა უბრალოდ ცოტათი აღნიშნო, რომ მუსიკა არ უნდა როგორ თქვა, მუსიკას არ უნდა დააწვეს ეს. ა მესმის რასაც გულისხმობთ, კი, თავის თავად ხარ. არ იყოს მსხვერპლი მუსიკა. დიახ, დიახ, დიახ. ხო, გასაგებია რომ და სოლს პროდიუსერებს და მენეჯმენტებს გაყიდვა. საშუალება იქნება მსხვერპლი მუსიკა გაიშვა, მსხვერპლი შეიძლება შემსრულებელიც გახდეს, პიანისტიც გახდეს. აბსოლუტურად. საკუთარი პროდუქტის სახელ შეეწიროს აბსოლუტურად, ისე რომ ასეათ ვეღარ გამიმართდეს, ხო? ეს საშუალება არსებობს ყოველთვის. მაგრამ დღევანდელობა და საერთოდ მე უფრო შეიძლება ძალიან ისე პესიმისტურად ჟღერს ახლა ყველაფერი, მაგრამ როგორც მე ვხედავ ამ ყველაფერს, ისეთი მიმართულებით მიდის, რომ უფრო მეტი დაემატება ამას. დიახ. და მუსიკოსები ამას არ უნდა აძლევდნენ უფლებას, იმიტომ რომ გასაგებია რომ მაგრამ არ შეიძლება რომ ჩვენს გადავიქცეთ იმათ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც უნდა გქონდეს ეს კლდემა მოსილება მუსიკის მიმართ. მესმის. საქართველოში დაბრუნებით? საქართველოში ხო ვარ. ახლათი. ახლათი. მე ყოველთვის ვარ აქ სულით გულით. ისე რომ ჩემი ფიზიკური ყოფნა იქ ეს არაფერს არ ნიშნავს. ანუ მე რო იქ ვარ, მე აქაც ვარ. აჰა. და ყოველთვის ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო საუბრისთვის. გიორგი ლაცაბიძე, ავსტრიაში მოღვაწე ქართველი მუსიკოსი იყო ჩვენი სტუმარი და ძალიან ბევრ წარმატებას. 10 საუკეთესო ქართულ ცნობილ ხელოვანთა შორის ყოფილიყავთ მოქცეული, ეს თავში მინდა და მეთქვა და ბოლოში მაინც ვიტყვი. Guide You 2017-ის გამოკითხვის შედეგად და გისურვებთ რომ ეს მინიმუმ 10 საუკეთესო. საკითხულობთ ამ ყველაფერს უკაც რა ვარ? აი არის ერთ-ერთი საიტზე მოცემული Guide You. მე ასე რა გამოკითხვის რომელი შეიძლება იყოს. ძალიან კარგია რომ არიცოდი და ჩემგან გაიგეთ. კარგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენს წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, ხო დათო? ერთი კვირით, ხო, პარასკევია, დიახ ბატონო, თქვენ ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც FM 104-ს გვისმენთ, იყავით ჩვენს გვერდით, დღევანდელი გადაცემა ჩვენ სტუმართან ერთად დავასრულეთ და გისურვებთ ბედნიერ საღამოს და შაბათკვირას კიდევ კარგ დასვენებას და კარგ გართობას. დროებით. დროებით. სახლისკენ საქართველოს რადიოს ეთერში. FM 104.3.